когда работают сразу два специалиста. Родесац Бауштан ორი სპეციალისტი ერთად მუშაობს, მას უფრო მეტი შესაძლებლობა ეძლევა ერთდროულად სხვადასხვა მიმართულებით განვითარდეს. არკადი როგორც арт-თერაპევტი პაციენტში აღვიძებს ვიზუალურ აღქმას. ბავშვები ხატავენ და თან კარგად აღიქვამენ პროცესს. Амас ემატება ხმა, აუდიო ხელოვნება და როდესაც ეს ყველაფერი ერთმანეთს ერწყმის, შედეგად ვიღებთ იმას, რომ ბავშვის გონება ერთდროულად სხვადასხვა მიმართულებით ვითარდება. Ეს კომბინაცია მათში ერთიანობისა და სრულყოფილების განცდას ბადებს. У нас была очень сложная девочка. Чуен центр шиквалда гогона, сакмаут агрессиули. Ребенок никогда не улыбался. И сараз друси гимода, икбинебода. Миси таморчилеба, дедис дахмаре битацки цалиян ртули иго. Амитом меда аркади гавертияндит, меда вицгэ пианинозе цалиян ламази мусикис дагура. Амдрос шевам чниетром бауши струлият схуанайри гахта. Я бы даже еще добавил. Минда давал матором из мусика сорет мистуис икмнебода. Чуенак Иренис Сахит, композитори квавс. Мас შეუძლია შექმნას мелодия, რომელიც ბავშვის შინაგან ბუნებას აჯანსაღებს. Ეს, რა თქმა უნდა, თერაპიული თვალსაზრისით საუკეთესო შესაძლებლობაა. И у нас получился замечательный результат. Ჩვენ არაჩვეულებრივი შედეგი გვქონდა. Პირველივე სეანსის შემდეგ გოგონამ გაღიმება და ცეკვა შეძლო. Მან დაიწყო უფრო ქალურად და ნაზად მოძრაობა. Специальный свет, музыка. Специалური განათება, მუსიკა და ხატვა ბავშვებს შესაძლებლობას აძლევს საკუთარი თავის ხანაერ ამბლუაში გამოსცადონ. Თავიდან ხატვის დროს მათი ხელების მოძრაობა ქაოსურია. Холо музикастан ერთად მე მათ სხვანაირ მიმართულებას ვაძლევ. Ჩვენი დახმარებით ისინი რიტმულად მოძრაობას იწყებენ. Ეს პროცესი ბავშვის გონებაში აღვიძებს რიტმის შეგრძნებას სმენის დახმარებით. Ამ ორი ხელოვნების ერთმანეთთან შერწყმა გაცილებით დიდ და პოზიტიურ შედეგს ვაძლევს, ვიდრე ცალ-ცალკე. Гораздо сильнее, чем по отдельности. We'll be right back.